Me var Nino Pasikaşvili, Peguteli. Tamaşobdi Belorusiyaşi, Ukraynaşi da Türkeçi. Dres, kartul klubşu tamaşob. Paralelu doğanı tutmeli ama ve klubşi da erom nakmış. Tavidan central mutsoli bir kavim magram, mele nakhon mutsoli kavdi da dres ukuye gam tamaşobimiz pozisyazı tamaşob. Siyamonu sam pozisyonu tamamlıyor. Ergan tam pan pe utanıyor. Sırt kat dirijori şen karda. Sokada dinliyor. Sam ekvar sarıyor. Magram dres modri çimir çemiyor. Asıl me gori adamın el omeli çemiyor. Mag sam agali topu utanıyor. Mi kors? Es pozisyon. Ძირითადად ვიწყებ ხოლმე, რომ თავიდან შევაპარო, რომ სპორტსმენი ვარ და მე გადავდივარ ხოლმე ფეხბურთზე, რომ ეს მკვეთრი რეაქცია არ ქონდეს. ოთხი წლის უკან დიდ პრობლემას წარმოადგენდა, დაახლოებით 40 გოგო ფეხბურთელი თუ იკრიბებოდა და დღეს 200-დან 300 ოფიციალური ფეხბურთელი არის გოგო. იყო დრო, რომ დიდი ანგარიშებით ვაგებით, მაგრამ ახლა მოგებებით და ფრეც რომ თავდება ხალხს საინტერესებს. თანატოლაც გონია რომ ქალი ფეხბურთელი ინტერესის სფერო არის. იცვლება ხალხის მენტალობა ესე რომ ვთქვით. ჩამედი წელს ვიყავი, როცა პირველად ეროვნულ ნაკრებში გოლი გავიტანე, სოფლიოზე ვიყავით დასასრულები ლიტვაში და საკვალიფიკაციო ეტაპზე 2-0 ვაგებდით. Da ağmoçta gadamzqveti chemi goli, romitats ese vtkvat gardatexa moqda tamashis, pirveli goli gavitane da im momentidan sheitsvela tamashi da es tamashi chven 4-2 movgit. 5-0 mkonda feguze siaruli rom davitsqe, akidan 3 amisrulda. Pirveli iqo rom erom nakrebshi momkhdar iqavi da amisrulda im tselsve. Şimdi ki bu golü rom gamet ana erom nakrebis mayıs surit da esse sami sulda litvaşı. Da iko erom nakrebis kapit ne var omulits bev tamış diye mi sulda. Me otxe otxe baris rom kondes sakutari stadyumunu sadet xolot kalbi tamışı benda akademiye çamukalinde bana. მეხუთეს ვერ განიხილეთ. პოტიშტ. ამერიკის ნაკრები მომწონს ძალიან. ები ვამბოჩი თამაშობს თავდასხმელი და ჩემი საყვარელი ფეხბურთელია. ყავს ძაღლი ლაბრადორი, რომელსაც მის საპატივცემლოდ დავარქვი ები. ძალიან მიყვარს, ალბათ ფეხბურთელი რომ არ ყოფილიყავი, აუცილებლად ვეტერინარი ვიქნებოდი. ები ბიჭია, მაგრამ გოგოს სახელი შერჩა. Საერთოდ რუსთავს ეტყობა, რომ სპორტი უყვარს, რადგან ინიციატივებით ვიცი, რომ გამოირჩევა. აქამდე უყოვოდ ვიგებდი ხოლმე და ეხლაც გონი, რომ ბევრი რაღაც ხდება შედარებით სხვა ქალაქებთან. უბრალოდ წყნარი ქალაქი, რადგან არის რუსთავი ვარჩიეთ საბოლოო ჯამში. თან ჩემების გამო იქ ვერ ცხოვრობ. ვემზადებოდი ეროვნულ ნაკრების თამაშისთვის, ჩეხეთში მივდიოდით და შიდა ჩემპიონატში თურქეთში ესე რომ ვთქვათ, ბოლო თამაშზე თავი დავზოგე, მაგრამ აღმოჩნდა საბედის წერო, იმ თამაშზე ფეხი მოიტეხე კოჭი და მომიწია 6 თვე დასვენება. მაგრამ მის მერე ვერ აღვიდგინე ფიზიკური მონაცემები, ვერ დავიბრუნე. სტაბილურობა დავკარგე, რომელიც მანამდე მქონდა. არის თამაშები, რომელსაც ვთამაშობ ძველებურად. არის რომ საერთოდ არ გამომდეს, რომელიც ფსიქოლოგიაზე რა თქმა უნდა მოქმედებს. ფიზიკური შესაძლებლობა რამდენსაც მოიცავს, იმდენ ხანს ვითამაშობ. თუმცა ვფიქრობ, რომ მინიმუმ 3 წელი იქნება ეს მდგომარეობა.
ჩემთვის სამაგალითოდ ქალთა ფეხბურთისთვის არის გერმანია, საფრანგეთი, შვედეთი, ნორვეგია. მომავალი გეგმები დღეს ცნელობა არის, შემდეგ ფეხბურთის მენეჯმენტში გადავალ და ალბათ ამ საქმეს მივხედო მთელი ცხოვრება. 4-4 ორი გუნდა. ოღონდ ჩემს ადგილზე. მარტში ვიწყებ ფეხბურთის მენეჯმენტის კურსებს. იქნება 6 თვიანი და ვფიქრობ, რომ სამომავლოდ გამომადგება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ გეგმა ქალთა ფეხბურთის, ესე ვთქვათ, წვლილი შევიტანო განვითარებაში. Ha ha ha.